iPhone 13 Pro-ს შემდეგ გიამბობთ შედარებით ხელმისაწვდომი, თუმცა არანაკლები ფლაგმანების iPhone 13-ისა და iPhone 13 Mini-ს შესახებ. გავიგებთ რა უპირატესობა აქვს წინა მოდელთან iPhone 12-თან შედარებით და რა ძირითადი მახასიათებლები განსხვავებს Pro ვერსიისგან. სანახავი და განსახილველი ბევრი გვაქვს, ამიტომ დავიწყეთ. და მაინც, რა შეიცვალა ახალ მოდელებში? Რა შეიცვალა და დაემატა ვიდეო გადაღების პროფესიონალური კინორეჟიმი Cinematic Mode. გაუმჯობესდა ფოკუსირების სისტემა, ოპტიკური სტაბილიზაცია, გაიზარდა პიქსელის ზომა. Ეს ყველაფერი გვაძლევს საშუალებას გადავიღოთ სრულფასოვანი კინემატოგრაფიული დონის ვიდეოები არამხოლოდ პრო ვერსიებზე, არამედ უკვე სტანდარტულ მოდელებზეც კი. ღონისძიებაზე Apple-მა სწორედ რამდენიმე ასეთი ვიდეო გვაჩვენა, რომელიც გადაღებული და დამუშავებულია არც მეტი, არც ნაკრები, მხოლოდ iPhone 13-ის მეშვეობით. კამერაზე ოდნავ მოგვიანებით უფრო დეტალურად გიამბობთ, მანამდე კი ერთად ვნახოთ თუ რა გაუმჯობესდა და თქვენ კი თავად გადაწყვეტეთ, ღირს თუ არა განახლება ან სულაც Android-დან გადასვლაც კი. დიზაინის მხრივ დიდი ცვლილება არ გვაქვს. ეკრანის ზედა ნაწილში Face ID-ს ნოჩი 20%-ით შემცირდა. ფუნქციურად კი იგივე დარჩა, რაც ნიშნავს, რომ ეს ცვლილება მხოლოდ ვიზუალური ხასიათისაა. ძირითადი კამერის მოდული ტელეფონის უკანა პანელისგან რამდენიმე მილიმეტრით უფრო შორსაა, ვიდრე წინა მოდელს ჰქონდა. ეს ფაქტი თავისთავად კამერის გაუმჯობესებასთანაა დაკავშირებული. შემჩნევდით, რომ კამერის ახალი, უფრო დიდი მოდულები ახლა დიაგონალურად არის განლაგებული. ყველაფერი იგივე ეხება iPhone 13 Mini-საც, რომელიც ზომაში უფრო პატარაა. სხვა მხრივ, ტელეფონს აქვს იგივე კლასიკური დიზაინი, როგორც მის წინამორბედებს, მისი ბრტყელი ალუმინის კიდეები და კერამიკული მინა წინ და უკან კიდევ უფრო ძლიერია, ვიდრე შარშანდელი კორპუსი. როგორც Apple ამბობს, ეს ყველაზე გამძლე მასალაა სმარტფონებში. აქვს IP68 სერტიფიკატი, რაც გამოიხატება 6 მეტრს სიღრმეზე 30 წუთის განმავლობაში წყლისგან დაცვაში. აღსანიშნავია, რომ iPhone 13 და iPhone 13 Mini დამზადებულია გადამუშავებული მეტალებისა და პლასტმასისგან. კომპანია აანალიზებს გარემოზე ზემოქმედების პასუხისმგებლობას და მაქსიმალურად ითვალისწინებს ამას თავის ყველა მოწყობილობაში. ეკრანის ზომები იგივე დარჩა, რაც გასული წლის მოდელებში იყო. შესაბამისად გვაქვს 6.1 და 5.4 ინჩიანი Super Retina OLED ეკრანი. 60 Hz-იანი განახლების სიხშირით, რაც უკვე სტანდარტია iPhone-ებისთვის. 100 Hz-იანი ეკრანით უკსოთ, ეს სიამოვნება მხოლოდ iPhone 13 Pro მოდელშია. აქვს HDR10-ისა და Dolby Vision-ის მხარდაჭერა. ის ოდნავ უფრო ნათელია, ვიდრე iPhone 12-ის ეკრანი, ხოლო მაქსიმუმი სიკაშკაშის მაჩვენებელი 800-დან 1200 ნიტამდეა. iPhone 13-ს აქვს Apple-ის უახლესი A15 Bionic პროცესორი, რომელიც დაახლოებით 10-15%-ით უფრო სწრაფია, ვიდრე შარშენდელი A14, რომელიც iPhone 12-შია. თუმცა Pro მოდელის 5-ბირთვიან გრაფიკულ ადაპტერთან შედარებით, სტანდარტული მოდელის არის 4-ბირთვიანი. მიუხედავად ამისა, სხვაობა თითქმის შეუმჩნეველია. გაორმაგებულია საწყისი შიდა მეხსიერება და ის უკვე 128 გიგაბაიტია, რაც ალბათ საკმარისი იქნება ადამიანების უმრავლესობისთვის. თუმცა ასევე არის 256 ან 512 გიგაბაიტიანი ვერსიებიც. ოპერატიული მეხსიერება კი 4 გიგაბაიტია, რაც მოგხსენებად სრულიად საკმარისია Apple-ის ოპერაციული სისტემისთვის. კავშირის მხრივ გვაქვს როგორც 4G, ასევე 5G ქსელის მხარდაჭერა. სწრაფი Wi-Fi 6, NFC და Bluetooth 5.0 კავშირი. ასევე ელექტროსიმის მხარდაჭერა. შესაბამისად, შეგიძლიათ გქონდეთ ერთი ფიზიკური და ერთი ვირტუალური სიმბარათი. როგორც უკვე ნახეთ, უკანა მხარეს მოთავსებულია ორი გაუმჯობესებული 12 მეგაფიქსელიანი კამერა. ერთი განიერი და მეორე ультраფარტო კუთხოვანი. 120 გრადუსიანი ხედვის კუთხით და რა თქმა უნდა სტაბილიზაცია, ჭკვიანი ფოკუსი, 4K 60 კადრი წამში ვიდეო გადაღებით. ორივე კამერა უფრო დიდია და გადაღებისას უფრო მეტ შუქს იღებს, ვიდრე შარშენდელი მოდელები, რაც ყველაზე მეტად შესამჩნევია მთავარ კამერაზე. კარგ განათებაზე გადაღებული ფოტოები არის დეტალური, კაფიო და კარგად დაბალანსებული, თუნდაც მაღალი კონტრასტული მომენტების გადაღებისას. დაბალ განათებაზე ფოტო-ვიდეო გადაღება გაუმჯობესებულია, ასე რომ ღამის რეჟიმი უფრო იშვიათად დაგჭირდებათ, გარჩევადი და უკეთ დაბალანსებული სურათებისა და ვიდეოების გადასაღებად. ультраგანიერი კამერაც ოდნავ უფრო ზუსტია და აქვს დაბალი შუქის უკეთესი აღქმადობაც, რაც შინ თუ გარეთ გამოგადგებათ. ახალი ფოტოგრაფიული სტილის ფუნქცია საშუალებას გაძლევთ აირჩიოთ ბალანსი კონტრასტს, ენერგიულობასა და ტონს შორის. ადრე Apple, როგორც წესი, უპირატესობას ანიჭებდა უფრო თბილ ტონებს Google-სა და Samsung-ის მოდელებთან შედარებით.
რისი შეცვლას ახლა მარტივადაა შესაძლებელი ფილტრების გამოყენებით. iPhone-ი კვლავ პირველი რჩება ვიდეო გადაღების ხარისხში, როგორც დასაწყისში აღნიშნა, წლევანდელი სიახლეა კინემატოგრაფიული რეჟიმი, რა დროსაც ფოკუსი იცვლება სხვადასხვა ობიექტებზე გადასვლისას. ამ მეთოდს კინორეჟისორები და კონტენტის შემქმნელები იყენებენ, როცა ყურადღების გამახვილება ადამიანზე ან ობიექტზე სურს. როდესაც ადამიანი ან ობიექტი კამერისკენაა მიმართული, წინასივრცე გარჩევადია, ხოლო უკანაფონი გაბლარული. დასართობადაც ძალიან კარგია და თუ კარგი კადრების აღების საშუალება გაქვთ, აუცილებლად ლამაზი ვიდეო გამოგივა. რაც მთავარია, ეს ყველაფერი ეხება მინი მოდელსაც. 12 მეგაფიქსელიანი სელფის კამერა იგივეა, რაც წინა iPhone 12-ზე. მიუხედავად იმისა, რომ იგივე დარჩა ხარისხი, მაინც ძალიან კარგია. ის იღებს მკვეთრ და დეტალურ სურათებს ნათელშუქზე, მაგრამ ცოტათი მოიკოჭლებს ნაკლები სინათლის პირობებში. მაგალითად, ოთახში, რაც ხშირად იწვევს რბილ და ბუნდოვან სურათებს. ელემენტის მუშაობის ხანგრძლივობა რამდენიმე საათით უფრო მეტია ვიდრე iPhone 12-ის. iPhone 13 სრულად დამუხტვისთვის 111 წუთი სჭირდება. 20-ვატიანი სტრაფი დატონით 50%-ს 36 წუთში კრებს. შესაძლებელია უსადენო დამუხტვას. შეგახსენებთ, რომ დენის ადაპტერი კომპლექტაციაში არ მოყვება და მისი შეძენა ცალკე შეგიძლიათ. iPhone 13-ის ყველა მოდელი გაყიდვაში ეშვება განახლებული iOS 15, რომელიც მუშაობს Apple-ის ყველა smartphone-ზე 2015 წლის iPhone 6s-დან. ახალი iOS 15 გულისხმობს სხვადასხვა ახლად დამატებულ ფუნქციებს, როგორიცაა ხმოვანი ასისტენტის უფრო სწრაფი ინტერპრეტაცია, გაუმჯობესებული შეტყობინებები და ფოკუსირების რეჟიმები, ყურადღების კონცენტრაციისთვის, ასევე Safari ბრაუზერის გაუმჯობესებული დიზაინი და FaceTime ვიდეო ზარი არა Apple-ის მომხმარებლებთან. Apple თავის პროგრამულ სისტემებს smartphone-ებისათვის ხანგრძლივი მოხმარებისთვის ქმნის. ვიდრე სხვა მწარმოებლები, მინიმუმ 5 წლის განმავლობაში თქვენ მიიღებთ ფუნქციურ და უსაფრთხოების განახლებებს. iPhone-ის რეგულარული და mini ვერსიები ცოტათი მიუახლოვდა Pro ვერსიას, თუმცა მათ შორის მაინც არსებობს რამდენიმე სხვაობა. ამ ვერსიებს არ აქვთ გადაღების რამდენიმე Pro რეჟიმი, მაგალითად ProRes კოდეკის მხარდაჭერა, რაც გამოგადგებოდათ პროფესიონალ ფოტოგრაფებს. ტელეფოტო კამერა და სიღრმის სენსორი. 13 Pro ვერსია დაკომპლექტებულია უფრო ძლიერი ელემენტით, მეტი ოპერატიული მეხსიერებით და უკეთესი გრაფიკული ადაპტერით. თუ ჩვენი რეგულარული და mini მოდელი ალუმინის კანტითაა გარშემორტყმული, iPhone Pro-ს უჟანგავი ფოლადის კანტი აქვს. ასევე 1 TB-იანი ვერსია მხოლოდ Pro მოდელებში შეგხვდებათ. ეს ყველაფერი გასაკვირი რა თქმა უნდა არ არის. iPhone 13 და iPhone 13 mini შეიცავს ყველაფერს საუკეთესოს, რაც Apple-ისთვის არის დამახასიათებელი. ღირს თუ არა გადასვლა ახალ მოდელებზე, თუ თქვენ რამდენიმე წლის წინანდელი მოდელი გაქვთ ან Android-დან გსურთ გადასვლა, რა თქმა უნდა რომ ღირს. ახალ მოდელებში წინათაობასთან შედარებით გაუმჯობესდა ვიდეო გადაღების სისტემა, აქვს უფრო ძლიერი პროცესორი, გაუორმაგდა საწყისი მეხსიერება, გაუმჯობესდა ელემენტი და корпуსის დაცვა. მათთვის, ვისაც არ აკმაყოფილებს ამ დონის სიმძლავრე, iPhone 13 Pro და 13 Pro Max-ი კიდევ უფრო მეტს გვთავაზობს. დღეისთვის სულ ეს იყო. ხელმისაწვდომი ფერებისა და ფასების ანახავად ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს. მომავალ შეხვედრამდე.